zayıfla önderi, bunu biz kanunatsa da, kısmatlarından, tiyatri sektörizasyonda projelerden de kavşedebiliriz. Çayışabildi ve sağşırda, çöğe nak opozisiyat mı kaptı, mikron, estanha, itnegoda sakmalıyız. Ve, konuya, bu mes, etteba bizan, imartu, konuşmuştu. Hakan, ama şimdi orada, sonunda bunu, bizan imartu, etteba, estro, projekti aşırdı. Ve, getri, eğer trabatsas, სამსახურის უფროსის მოვალეობის შესრულებამ ერთ-ერთი საინფორმაციო სააგენტოსა გააკეთა განცხადება, რომ მან ჩაატარა კვლევა თუ რატომ ჩაიშალა ტენდერი. მაგრამ აი ეს ნაცვლად და მივიდა დასკვნამდე, რომ დიდი მოწყობის სამუშაოებია და არ შეესაბამება თანხას ეს სამუშაოები. ამას ამბობს ადამიანი, რომელმაც შეადგინა ტექნიკური დოკუმენტაცია ტენდერისათვის. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, მიგიჩნდება რომ ეს ხდება ბლოკინგური ბლოკინგური. ხო, იმიტომ რომ სხვას ვერაფერს ვერ მოუძებნი ჯერ რამდენი ხანი არ ჩამოვიდა პროექტი, მერე ჩამოვიდა ჩვენს გავაჯანჯლე საკრებულოზე საუბარი. სასამართლო გააკეთა ბუნდუა. ბუნდუა გააკეთა ეს დაწყებული. არა, ბუნდუა გამოხატა აზრი, რომ რა ჩაიშალა ეს. თანხა არ იყო ალბათ. და ვიმუშავებ გადაზეონდა. ახელდა ის რომ გამოყოფილი თანხა და შესაძლებელი სამუშაოების მოცულება არის არაადეკვატური. სამსახურის უფროსმაც გააკეთა განცხადება, რომ სავარაუდოდ ეს იყო იმ ტენდერის ჩარსლის მიზეზი, მაგრამ მინდა საზოგადოებას ვუთხრა, რომ ეს სატენდერო დოკუმენტაცია ზუსტად ამ სამსახურმა მოამზადა და ამ სამსახურის მოხსენებითი ბარათის საფუძველზე იქნა გამოყოფილი 20000 ლარი.